Ახლა კურიერის შეკითხვებს სადაცის მინისტრობის კანდიდატი ირაკლი ალასანია უპასუხებს. საღამომშვიდობის, ბატონო ირაკლი. საღამომშვიდობის. ბატონო ირაკლი, თქვენ რამდენიმე დღეში სავარაუდოდ უკვე თავდაცვის მინისტრი გახდებით, როგორც უცხების მომავალი პირველი პირი. Რა მთავარ პრობლემებს ხედავთ დღეს ქართულ არმიაში? Მე დავიწყებ პირველ რიგში, რა იქნება ჩემი მთავარი პრიორიტეტი. Ჩვენი ღირებულება იქნება ჯარისკაცი, მეომარი და მისთვის ყველა შესაძლებლობის შექმნა და უზრუნველყოფა, რომ მან თავისი მისია, თავის ქვეყნის დაცვის მისია შეასრულოს სრულყოფილად. დღეს ძალიან ბევრი რამ სამინისტროში ახლიდან არის გასაკეთებელი. Მე პირველ რიგში ასევე მინდა აღვნიშნო, რომ სამოქალაქო კონტროლი იქნება გასაძლიერებელი სამხედრო შეარაღებულ ძალებზე. თქვენ გადაცემაში ისაუბრეთ საპარლამენტო კონტროლზე და ზედამხედველობაზე, რომელიც პრაქტიკულად არ არსებობდა ამ უწყებაში ბოლო წლების განმავლობაში. ამიტომ ეს ყველაფერი თვისობრივად შეიცვლება და იქნება გამჭვირვალე თავად როგორც სამინისტრო, ასევე ჩვენი ნატოსთან თავსებადობის, ჩვენი პარტნიორებთან თავსებადობის ინტეგრაციული პროცესების გაგრძელდება. Მთავარი ღირებულება, კიდევ ერთხელ ვეტყვი, არის ჯარისკაცი და ძალიან ხშირი იყო შემთხვევები თვითონ თავდაცვის უწყებაში ჯარისკაცის პატივის და ღირსების შემლახველი დამოკიდებულების ხელმძღვანელი პირებისგან. Მე მინდა გაგახსენოთ ერთი ასევე ძალიან მძიმე შემთხვევა, როდესაც სამხედრო პოლიციამ დააკავა ბატონი სერგო თეთრაძე და რომელიც შემდეგ ცემაში მოკლეს და ესეთი ფაქტები იყო ძალიან მრავალი ცემის ღირსების შემლახველი და მე როდესაც ირაკლი სესიაშვილმა გამაცნო იდეა სამხედრო ომბუდსმენის პოსტის შექმნის, მე რა თქმა უნდა ძალიან მომეწონა, ამაზე ვიმსჯელებ და საბოლოოდ ალბათ უკვე ჩამოვყალიბდებით, რომ ეს აუცილებელია, იმიტომ რომ უნდა გახდეს გამჭვირვალე ჯარში რა ხდება, როგორ მიმდინარეობს ჯარის და ჩვენი თავდაცვის უნარიანობის მშენებლობის პროცესი და საზოგადოება აუცილებლად უნდა იყოს ინფორმირებული და ჩართული. Ბატონო ირაკლი, როგორ უნდა იყოს მოწყობილი საქართველოს თავდაცვა ინფოზე, როდესაც ქვეყნის ტერიტორიაზე საოკუპაციო ჯარი დგას? Აუცილებელია ჩვენ გქონდეს პირველ რიგში ჩვენს თავდაცვის დოქტრინას უნდა ედო საფუძვლად შეკავების პრინციპი, იმიტომ რომ ჩვენ არ მოიერიშე ასე ვთქვათ ოპერაციების ჩატარებას არ განვახორციელებ და არც ვაპირებთ, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკა თავად არის ის, რომ კონფლიქტური სიტუაციები და კონფლიქტების დარეგულირება არ მოხდება შეერაღებული ძალებით. სწორედ დოქტრინა სამხედრო უნდა იყოს პირველ რიგში დაფუძნებული გაანალიზებაზე იმ დიდი სამხედრო წარუმატებლობების, რომელიც ბოლო წლებში და განსაკუთრებით 2008 წელს მოხდა, ამიტომ ეს საფუძვლიანად იქნება შესწავლილი, თუ რამ განაპირობა ჩვენი სამხედრო მარცხი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს და ამაზე აეგება ახალი თვისობრივად ახალი სამხედრო დოქტრინა. ჩვენ გვჭირდება სწრაფად გადაადგილებადი მობილური არმია, რომელიც გამოწვევებს გასცემს პასუხს, როგორიც არის კონტერორიზმი, როგორიც არის იგივე ანტიმეომბოხეების წინააღმდეგ განსახორციელებელი ოპერაციები. Ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს თანამონაწილეობას, ბუნებრივია, ავღანეთში რა ვალდებულებაც აქვს სახელმწიფოს, რაც ასევე ძალიან დიდ კომპეტენციას ძენს ჩვენს ჯარებს და მათ სამხედრო მზადყოფნას კიდევ უფრო ამაღლებს, თუმცა ამას თავისი სიმძიმე ახლავს და სულ ეხლა ხანს იცით კიდევ ერთი მე-18 ჯარისკაცი დაგვეღუპა, რაც რა თქმა უნდა ძალიან მძიმე ხვედრია ჩვენც და პატარა ქვეყნისთვის. ბატონო ირაკლი, გაქვთ რა უკვე შემუშავებული სამხედროების სოციალური დაცვის პროგრამა? თქვენმა წინამორბედმა რამდენიმე თვის წინ სამიტეს პროექტი წარმოადგინა, რომელთაგან ერთ-ერთი პუნქტი სწორედ სამხედროებზე ზრუნვა იყო. როგორია ახალი მინისტრის ხედვა ამ მიმართულებით? Შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ არც ერთი ნაბიჯი არ გადადგმულა არც ჩვენი ჯარისკაცების სოციალური უზრუნველყოფის გაუმჯობესებისთვის და პირიქით მე შემიძლია გითხრათ, რაც უკვე ჩავიხედე მე თავდაცვის უწყებაში, სამუშაო ჯგუფი ჩვენი იქ მუშაობდა, არის სრული კატასტროფული უპასუხისმგებლობის კულტურა მთელ თავდაცვის სამინისტროში და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მძიმე მემკვიდრეობა გვხვდება უკვე თავდაცვის უწყებაში. ამიტომ მთლიანად თვისობრივად ახლიდან იქნება განსახორციელებელი ყველა რეფორმა ჩვენს თავდაცვის უწყებაში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ამ ხედვას მე წარუდგენ მომავალ პრემიერ-მინისტრს და შემდეგ უკვე გავაცნობ საზოგადოებას. 2008 წლის ომის შემდეგ ბატონო ირაკლი, საქართველო იარაღის შესყიდვის პრობლემის წინაშე დადგა. გაქვთ არა კონკრეტული სტრატეგია, რა სახის შეიარაღება სჭირდება არმიას დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა გვაქვს, ეს იქნება სწორედ მიმმული ჩვენს თავდაცვის პრიორიტეტებზე, საფრთხეებზე და მე არ ამგონია, რომ მომავალში ჩვენ გაგვიჭირდეს თავდაცვის იარაღის შეძენა, იმიტომ რომ უკვე ხელისუფლება საქართველოში არის სტაბილური,
ara impulsuri da sore deset stabilu partnerebtan ganakhdeba samkhedro tanamshrobloba da samkhedro tehnikuri tanamshrobloba chveni partnerobis mkhridan rogori ikneba rezervi sistema tsnobilia rom tslebis gamalobashi es ert-erti qoloze susti rgoli iqo tavdatsvashi Martal Zanept, 2008 წლის აგვისტოს ომმა დაგვანახა რომ აბსოლუტურად მოუმზადებელი იყო რეზერვი. ბედი სანაბარა მიატოვეს ჩვენმა სარდლებმა და პოლიტიკურმა ხელმძღვანელებმა რეზერვი ომის დროს. მეორე რეზერვის შექმნის მთელობა, რომელიც დაიწყო დაახლოებით 1 წლის წინ თუ 8 თვის წინ, იყო მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივაციით გაკეთებული. ეს ადამიანები გააწევრიანეს რეზერვში ერთადერთი მიზნით, რომ შემდეგ პოლიტიკური ნიშნით მოწინააღმდეგების წინააღმდეგ გამოეყენებინათ. ეს მთელობა არ გამოუვიდა, ჩვენ გახსოვთ მაშინ გავაკეთეთ პრევენციული განცხადება. Ბიჭები, რომლებიც ეხლა ასეთ ჯგუფებში არიან გაწევრიანებული, ისინი არიან პატრიოტი, ვაჟკაცი ბიჭები, ჩვენ მათ ინკორპორირებას გაუკეთებთ სწორედ თავდაცვის უწყებაში. Დღეს პრაქტიკულად ასევე ბედი სანაბარა მიატოვეს ეს ბიჭები, იმიტომ რომ მათი ძირითადი დაფინანსება ხორციელდებოდა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მიერ, რაც საერთოდ წარმოუდგენელი კაზუსია ბოლო პერიოდის თუმცა ქართულ რეალობაში, ამიტომ ჩვენ ამას ყველაფერს გავწმინდავთ, ამ ბიჭებს დაუბრუნებთ სამშობლოს სამსახურს ისე, რომ მათი სტატუსი იქნება უკვე ლეგალური. Რაც შეეხება პასუხისმგებლობებს, დაწყებული თავდაცვის სამინისტროდან, დამთავრებული მე არ გამოვრიცხავ ასევე უშურების საბჭოს აპარატის პასუხისმგებლობის საკითხის დადგება, იმიტომ რომ როგორც ჩანს უკვე ადგილი გვაქვს ჩვენ დანაშაულამდე მისულ სამსახურებულ გულგრილობას მათი მხრიდან. Რაც შეეხება თავდაცვის უწყებაში, რა თქმა უნდა ჩვენ შევისავლეთ დეტალურად ყველა პრობლემულ საკითხს, რომელიც აქამდე იყო და შეიძლება ძალიან ბევრმა დიდი პასუხისგებლობის წინაშე აღმოჩნდეს ქართული მაცხოვრებლების წინაშე. Ბატონო ეკლე, ასევე ცნობილია რომ თქვენ გეგმავთ გაწვევის სისტემის შეცვლას. Რომელ ასაკში მოუწევთ ახალგაზრდებს ჯარში წასვლა და რა პერიოდით? Მე არ ვიცი თქვენ ვინ მოგაწოდათ ინფორმაცია თუ როგორ შეიცვლება გაწვევის სისტემა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. Ჩვენ გვაქვს ხედვა, რომელიც ჯერ უნდა გავაცნოთ პრემიერ-მინისტრს და შემდეგ უკვე მისი ასე ვთქვათ თანხმობის შემდეგ ეს საჯაროდ გახდება ცნობილი და მე პირადად წარუდგენ ქართულ საზოგადოებას. Რა რეფორმები განხორციელდება თავდაცვის სისტემაში? Რაც შეეხება ძველ კადრებს, ირაკლი სესიაშვილი აცხადებს, რომ შეიქმნება კომისია, რომელიც ჯარში ძველ კადრებს დააბრუნებს. Რა კონდინკენტს დაუძახებთ უკან არმიაში? Მე არ ვიცი თქვენ რას დებთ და ტევთ ამ სიტყვაში ძველ კადრებს. Ახალი კადრები, რომლებმაც გაიარეს საბრძოლო მომზადება, ბრძოლაში იყვნენ ერახსათო ავღანეთში, ეს ადამიანები დღესდღეობით არ მსახურობენ არმიაში. დიახ, დიახ, ეს ადამიანები სწორედ ახალი კადრები არიან, მათ აქვს განათლება მიღებული დასავლეთში და დღეს პრაქტიკულად ძალიან დიდი ნაწილი სწორედ იმიტომ რომ ვიღაცას მათ პოლიტიკურ ლოიალობაში ნაციონალური მოძრაობის მიმართ შეეპარა ეჭვი, ისინი დათხოვნილი იყვნენ. ეს ადამიანები დაუბრუნდებიან თავიანს სამსახურს, ისინი გააგრძელებენ ეს მეომრები ემსახურონ საკუთარ ქვეყანას, ასევე ჩვენ რა თქმა უნდა სპეციალურ ჯგუფს შევქმნით, რომელიც ყველა სამხედრო მოსამსახურეს, ვისაც აქვს გამოცდილება, აქვს უმციკლო პროფესიონალიზმი, დავაბრუნებთ სამსახურში, იმიტომ რომ ჩვენ ქართველებს არ აგვაქვს ფუფუნება იმის, რომ ესეთი კადრები დავკარგოთ. Და ბატონო ეკლე, თუ დადგება დღის წესრიგში საჰაერო და საზღვაო ძალების აღდგენა და თუ ეს ასეა რა რესურსით? Ეს ძალიან ძვირი ფუფუნებაა. Მე ვთვლი, რომ საჰაერო თავდაცვის სისტემა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. Საჰაერო ძალებს რაც შეეხება, ეს საქართველოს ზომის ქვეყანას ძალიან გაუჭირდება რომ სრულფასოვანი საჰაერო ან საზღვაო ფლოტი შექმნას. აქედან გამომდინარე, ჩვენი პრიორიტეტები იქნება რეალისტური და მიმართული იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს რეალურად საქართველოს წინ უდგას. Ბატონო, რაც შეეხება სამხედრო ომბუდსმენს, იძლევით თუ არა იმის გარანტიას, რომ ის იქნება სრულიად აპოლიტიკური პირი? Ეს ვინ ჩამოაყალიბებს ამ ინსტიტუტს, იმან უნდა იზრუნოს ამ გარანტიაზე. Მე ვარ აღმასრულებელი და აქედან გამომდინარე ის ჩვენთან კავშირში არ იქნება. Მე ვთვლი, რომ ესეთი მაკონტროლებელი ცალკე ინსტიტუტი აუცილებლად უნდა იყოს, რომელიც კონკრეტულად იზრუნებს ადამიანის უფლებების დაცვაზე თავდაცვის სისტემაში. Მე ვიღებ რომ ეს მიმართულება და ეს ასე ვთქვათ ინსტიტუტი სწორად უნდა შეიქმნას, თუმცა ჩემი საქმე უკვე ეგ აღარ იქნება, ეს უნდა გააკეთოს იმ ორგანიზაციამ, პარლამენტმა თუ ნებისმიერმა სხვა სტრუქტურამ, ვინც გაგვაკონტროლებს. Და ბოლოს თემა, რომელიც თქვენთან კავშირშია და სპორტულ სამყაროს და გულშემატკივრებს განსაკუთრებით აღელვებთ, რა ბედი ეწევათ იმ კლუბებს, რომლებიც თავდაცვის სამინისტროს ეკუთვნის? Სიმართლე გითხრათ, ძალიან რთულად გასარკვევი აღმოჩნდა და ბოლომდე ვერ გავარკვიეთ თუ რა გზით აფინანსებდა თავდაცვის უწყება ამ კლუბებს.
absolutorat răgaz machinaciuri scheme bie coșecnili, romlis garco evași, kide drodacucir deva magram, mem conda consultație bie gușin, cueni sportis minister tan, asevem conda consultație bie rugby federației schemzvanel tanac, da bune brevia, cueni am sezon, romlis dat schebulie, ce am taure binept, rom miece sașualeba, maraciole brubicev, smartlat gagar zenun, monacileoba, am sportul honi zebepși. Racehba șemdgom, ucue Beds, uțrebrivi clubebis, esratkma unda, unda gadați cu toți ceni sportis departament ma, am uțrebam, is martau sam politica, sa când am dinare, me mecneba, sam ușa uțgup și am o acalibe, tromeliți gadați cu toți, sam o maulot aseti clubebis Beds. Didi Madluba, batonul Irakli, curierii și gătuiesc, a doua ministru, viscandidat Irakli, Alasania Basfoga. Didi Madluba, gata.